გადავიდეთ კიდევ ერთი უდიდესი ოპტიკური ტელესკოპის განხილვაზე, რომელიც ცნობილი არის სუბარუს სახელით. იგი წარმოადგენს იაპონურ ტელესკოპს, რომლის მთავარი სარკის დიამეტრი არის 8.2 მმ. იგი წარმოადგენს ერთდღიან მონოლითურ სარკეს. აქ მოყვანილი გვაქვს მისი ფოტოგრაფია, სადაც გამოსახულია მთავარი სარკე, ასევე გვაქვს მისი მეორადი სარკე. შემდეგ კიდევ უფრო ახლო ხედით, ასე რომ ვთქვათ, მეორე ფოტო გვაქვს აქ და აქ რა ხდება. ისო მთავარი სარკე და მასი არის ანარეკლი, მისი მეორადი, ამის მთავარი ფოკუსისა. აქვე საჭიროების შემთხვევაში დაყენებული არის მეორადი სარკეც და აქ დაყენებულია მიმღებები. შემდეგ ეს სისტემა არის გამოიყენება როგორც მთავარ ფოკუსი, ასევე კასეგრენი სადა ნესმიტის სისტემების შემთხვევაშიც. აქ მოყვანილი გვაქვს მისი სქემა, კერძოდ მთავარი ფოკუსი, ნესმიტის ფოკუსი, ოპტიკური, რომელიც მოცემულ ადგილას ხვდება დაახლოებით აყელებენ შესაბამის მიმღებს. შემდეგ არსებობს ნესმიტის მეორე ფოკუსის ოღონ ინფრაწითელი მეორე პლატფორმაზე ხდება. ეს მოხერხებულად არის განლაგებული ეს ფოკუსები დამკვირვებლებისათვის. შემდეგ და ტელესკოპის სარკის უკან არის კასეგრენის ფოკუსი. საფოკუსო ამ შემთხვევაში კუთხური გარჩევადობა არის 0.23 მიასედი გალის სეკუნდი. საკმაოდ მაღალი გარჩევადობა არის ინდივიდუალური ტელესკოპის დაგმულობა არის ჰორიზონტული. ტელესკოპის შემკრები არის ფართობია 53 კვადრატული მეტრი და გამოიყენება სხვადასხვა მეორადი სარკეები 1.33 მეტრი დიამეტრით, 1.4 მეტრი, 1.26 სანტიმეტრ ნახევარი დიამეტრით. და გუმბათი საკმაოდ ორიგინალური არის, ცილინდრული. იგი ხდება მოცემული ჭრილზე, ხდება მისი გადაგახსნა და აქეთ-იქით მიმართულებით ცალკეული ნახევრების ამოძრავება. და რაც შეეხება მოქმედებას, იგი 1999 წელს ფუნქციონირებს. მიეკუთვნება ტერიტორიულად, იგი მდებარეობს მაუნაკეას მთაზე, ჰავაიზე. სიმაღლე ზღვის დონიდან არის 4139 მეტრი და ხე მოყვანილი გვაქვს მისი კოორდინატები. და იგი ეკუთვნის იაპონიის ნაციონალურ ასტრონომიულ ობსერვატორიას. შემდეგ აქ გვაქვს ერთი შესანიშნავი ფოტოგრაფია, რომელიც შედარებით შორი ხედიდან არის გადაღებული სუბარუს ტელესკოპი. აქვე არის კეკის ტელესკოპები, კიდევ მარჯვნივ ნასას ინფრაწითელი ტელესკოპი. შემდეგ უკვე ზემოდან გადაღებული ხედი სუბარუს ტელესკოპის შენობისა, გვაქვს ცილინდრული გუმბათი, რომელიც იხსნება მოცემულ ჭრილზე დაკვირვებების დროს და ასევე გუმბათს შეუძლია რა თქმა უნდა ბრუნვა სხვადასხვა მიმართულებით დაკვირვებების დროს. და კიდევ ერთი შესანიშნავი ფოტოგრაფია, თუ როგორ არის ღრუბლების ზემოთ განლაგებული სუბარუსა და კეკის ტელესკოპები. და ისევე როგორც კეკის ტელესკოპების შემთხვევაში, ახაც წელიწადის ნებისმიერ ღამეს არის პრაქტიკულად შესაძლებელი დაკვირვება. და პარტნიორი ორგანიზაციები გვაქვს მოყვანილი, აქ ტოკიოს უნივერსიტეტი და ჰავაის უნივერსიტეტი. შემდეგ ვებსაიტი არის აქვე მოყვანილი, შესაბამისი ლინკი. და რაც შეეხება სახელწოდებას, სუბარუ იაპონურად ნიშნავს ღია ქროა ხომს, რომელიც ფოტოგრაფიას საფო გვაქვს. ანუ ხომლი მეორენაირად არის პლეადების სახელი ცნობილი სამეცნიერო ლიტერატურაში და შეუიარაღებელი თვალითაც და საკმაოდ პოპულარული იყო ისტორიულად.
და ისტორია ასეთი იყო თვითონ ტელესკოპისა, რომ ტოკიოს უნივერსიტეტში ჩამოყალიბდა საინჟინერთა ჯგუფი თავდაპირველად, რომელსაც უნდა ემუშავა შვიდნახევრიანი ტელესკოპის დაპროექტებაზე. ეს მოხდა 1980-ში, მაგრამ მომდევნო წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ შექმნილიყო იაპონიის დიდი ნაციონალური ტელესკოპი. 86 წელს, 1985-ში, ტოკიოსა და ჰავაის უნივერსიტეტებმა ხელი მოაწერეს კუნძულ ჰავაიზე მაუნა-კეას ფაზე კერძოდ ტელესკოპის აგების შესახებ ხელშეკრულებას. და 1988 წელს უკვე მოხდა ტოკიოს უნივერსიტეტის ასტრონომიული ობსერვატორიის გარდაქმნა იაპონიის ნაციონალურ ასტრონომიულ ობსერვატორიად, რომელმაც ითავა ზემოთხსენებული და ასევე სხვა მიმდინარე თუ დაგეგმილი იაპონური ასტრონომიული პროექტების განხორციელება. სუბარუს ტელესკოპის შენებლობა დაიწყო 1991 წელს და აღსანიშნავია, რომ მისიას სახელწოდება შეირჩა მთელ იაპონიის მასშტაბით მოსახლეობის გამოკითხვის შედეგად. რა თქმა უნდა, ყვარული ასტრონომები იგულისხმებოდნენ პირველ რიგში. და შენებლობა დასრულდა 1998 წელს. პირველი ოფიციალური სამეცნიერო გამონასახები მიიღეს 1999 წელს, წლის იანვარში, და იმავე წლის სექტემბერში ტელესკოპი უკვე ოფიციალურად გახსნა იაპონიის პრინცმა საიაკო. და ტელესკოპის აგებისას გამოყენებული ტექნოლოგიის მთელი რიგი უახლესი მიღწევები, ისევე როგორც ჩვენი წინა ლექციების განმავლობაში განხილული ტელესკოპებში, ახაც გამოყენებული არის აქტიური ოპტიკის მეშვეობით ფორმის კონტროლი. იქ უკონდა ფრაგმენტული სარკები, მონოლითური გვაქვს, თუმცა მონოლითური ასევე ბინოკულარული ტელესკოპიც და 2000 და სუბარუს ტელესკოპში 261 აქტუატორია გამოყენებული, რომელიც დეფორმაციისაგან იცავს მოცემულ ტელესკოპს, აი მისი გადაადგილების დრო და სხვადასხვა პოზიციაში დაკვირვებისას. და გუმბათის დიზაინი მოგვარად არის შერჩეული, რომ ეს მოდელირების შედეგად შეიძლება თუ მისი გახსნის შემთხვევაში, აი რა ფორმა უნდა ჰქონოდა გუმბათს, რომ მინიმალური კორპულენცია ყოფილიყო. უნდა აღინიშნოს, რომ 2011 წლის ივლისში გამოვლინდა ანომალია სარკის ზედა ნაწილზე და როგორც შემდეგ გაირკვა, მოხდა გამაციებელი ემულსიის გაჟონვა, რომელიც გადაიყვარა სარკის ზემო ნაწილში და ტელესკოპის სხვა ნაწილებში. თუმცა ეს პრობლემა აღმოიფხვრა და სრული დატვირთვით დაკვირვებები განახლდა აგვისტოში. აქვე მიმოვიხილოთ სუბარუს ტელესკოპთან არსებული ინსტრუმენტები. კერძოდ, Multi Object Infrared Camera and Spectrograph. ანუ მრავალ ობიექტური ინფრაწითელი კამერა და სპექტროგრაფი, რომელიც ცნობილია MOIRCS სახელით, აბრევიატურით. იგი უზრუნველყოფს მედროულად მრავალი ობიექტის ინფრაწითელი გამონასახისა და სპექტრის მიღებას და იგი გამოიყენება კასეგრენის ფოკუსში. შემდეგ IRCS infrared camera and spectrograph, ეს ინფრაწითელი კამერა და სპექტროგრაფი ფუნქციონირებს ახალი ტიპის 188 ელემენტიანი ადაპტაციური ოპტიკის ერთეულთან კომბინაციაში და იგი გამოიყენება როგორც წესი ნეისმითის ინფრაწითელ ფოკუსში. შემდეგ COMICS, ასეთი ინსტრუმენტი, ანუ Cooled Mid Infrared Camera and Spectrometry, გაციებადი ინფრაწითელი კამერა და სპექტრომეტრია. ეს გაციება განსაკუთრებით აქტუალური და საჭირო არის სპექტრის ინფრაწითელ უბანში, ვინაიდან თუნდაც ჩვეულებრივ თბილი ან ცხელი სხეულის ინფრაწითელ უბანში ასხივებს. და ასე რომ გაციება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, რომ ხმაური ზონემ დაიწიოს. და ეს სიტყვით შუა ინფრაწითელ უბანში მუშაობს ეს კამერა, ასევე სპექტრომეტრულ დაკვირვებებს აწარმოებს და იგი ძირითადად, ეს ინსტრუმენტი განკუთვნილია ვარსკვლავშორისეთის ცივი მტვრის მასების შესასწავლად და ინსტრუმენტი გამოიყენება კასეგრენის
იმის მიხედვით თუ რა სამუშაო გვაქვს ჩასატარებელი, არა აყენებენ პირველ ინსტრუმენტს ან მოსემო ინსტრუმენტს. შემდეგი ინსტრუმენტი ეწოდებოდა focus აბრევიატურით, ეს არის fine object camera and spectrograph, ესე იგი სუსტი ობიექტებისადმი გაკუთვნილი კამერა და სპექტროგრაფი. და იგი ფუნქციონირებს სპექტრის ოპტიკურ უბანში, იღებს გამონასახებს, მაგალითად ფოტომეტრიისათვის, ან სტრუქტურის შესასწავლად და აწარმოებს სპექტროსკოპიული დაკვირვებას და ერთდროულად იღებს 100-მდე ობიექტის სპექტრს. მასაც კასეგრენის ფოკუსი გამოიყენებენ. შემდეგი ინსტრუმენტი SuPrime Cam, ანუ Subaru Prime Focus Camera. ესე თავარ ფოკუსში არსებული კამერა, სახელწოდებიდან გამომდინარე, თავარ ფოკუსში აყენებენ მას. და იგი ფუნქციონირებს სპექტრის ოპტიკურ დიაპაზონში. 80 მეგაპიქსელიანი არის და მას შეუძლია საკმაოდ ფართობელიანი გამონასახის მიღება. შემდეგ HDS ინსტრუმენტი, ანუ High Dispersion Spectrograph, მაღალი დისპექსიური სპექტროგრაფი, გამოიყენება სპექტრის ოპტიკურ უბანში და აყენებენ ნესმიდის ოპტიკურ ფოკუსში. შემდეგ ინსტრუმენტი FMOS, ანუ Faber Multi Object Spectrograph, ბოჭკოვანი მულტი ობიექტური სპექტროგრაფი. იგი სპექტრის ინფრაწითელ უბანში გამოიყენება და იყენებს მოძრავ ბოჭკოვან ოპტიკას და ახდენს ერთდროულად 400-მდე ობიექტის სპექტრის მიღებას. და ამ ინსტრუმენტსაც იყენებენ მთავარ ფოკუსში, როგორც ეს. შემდეგ HICIAO, ეს აბრევიატურით ცნობილი ინსტრუმენტი, ანუ High Contrast Coronography Major for Adaptive Optics, ესე იგი მაღალი კონტრასტული კორონოგრაფიული კამერა ადაპტიური ოპტიკისათვის. ინფრაწითელი კამერა, რომელიც გამოიყენება ეგზოპლანეტების, გარეპლანეტური სისტემების ძიებისათვის. იგი იყენებს 188 ელემენტიან ადაპტაციური ოპტიკის ერთეულს. და მას როგორც წესი იყენებენ ხოლმე ნესმიტის ინფრაწითელ ფოკუსში.